ქვესინაშია სევდის მფანტველი ფერია სალომე. ოხ რამდენი შევდა ტრიალებს დედამიწაზე, გაფანტე რამდენიც გინდა, მანჯგროვდებიან შავრუბლებად, არა და ბედნიერება ყველას უნდა. დიდსაც და პატარასაც, ბიჭსაც და გოგოსაც, ამიტომ დიახ, ამიტომ და სწორედ ამიტომ მეცნიერება, სევდის გაფანტვა ძალზე მნიშვნელოვანი მეცნიერებაა. აი წარმოიდგინეთ ადამიანი, რომელსაც ვინმე მაწყენინო, ან იმის გაკეთება უწევს, რაც არ უნდა. მაგალითად, გაკვეთილების მეცადინეობა. როგორია ეს ადამიანი? მოწყენილი, სევდიანი, ლაპარაკიც კი უტირს. არავის დანახვა არ უნდა. გარეთ მზეა, ბავშვები თამაშობენ. გვერდზე ოთახში კი ზიამული სიცილის მაისმის. რა ქნეს ამ სევდიანმა ადამიანმა? როგორ გაფანტო სევდა? აი ეს არის ძალიან რთული ამოცანა. და მე თელი ჩემი სამეცნიერო სამუშაოები მივუძღვენი ამ პრობლემის გადაჭრას. პრობლემა გადაჭრილია, მე ზუსტად ვიცი, როგორ უნდა გადაჭრათ სევდის პრობლემა. ამიტომ გეპატიზებით, ჩემ ხიარ უნდა საოცრებებით სამსეკლაში. ჩვენი მისამართი ყველა მიცით. მე სევდის ფანტოლი ფერია სალომე ვარ. გელოდებით, ერთად ვიხალისოთ და გავფანტოთ სევდა.